უკვე წუთები ეკავდა ალბათ რომ პრეზიდენტი უნდა შემოსულიყო სკოლაში და ვიღაც პიროვნება მოვიდა საშუალოდ არის პიროვნება რომლის ამოცნობას მე შემიძლია და მითხრა ტერიტორია დატოვეო. ჩალაუბნის საჯარო სკოლის ყოფილი პედაგოგი ლამზირა ყორჩიშვილი კიდევ ერთხელ იხსენებს თუ რა მოხდა 26 სექტემბერს, როდესაც პრეზიდენტმა მელანის ახალი საჯარო სკოლა გახსნა. მასწავლებელს მას შემდეგ დაატოვებინეს ტერიტორია, როდესაც პრეზიდენტისთვის წერილის გადაცემა ისურვა. დაატოვეთ ტერიტორია, რას ვაშავებთ ხო და გაგათრევთ აქედანო და მეცა კიდევაც ამ დროს ორი ბიჭი და დამიწყეს გათრევა. ხელს ნუმკიდებთ მეთქი მწვენო და ხალხისგან. გზაზე გამათრიეს, სადაც ის იყო რა ქვია, სამანქანე გზაც. ხო და მე უკვე ვეწინააღმდეგებოდი, გამიშვით ხელი, მეთქი გამიშვით. აღარ მინდა პრეზიდენტის სხვაგან ნახავ, მეთქი სხვა გზით ვნახავ, აღარ ნახავ. ჩემს სახლში წავალ, ოღონდ გამანებეთ თავი თქო. როგორ დამიშავეს. აი ახლა კიდევ გამიარა ხელმა. აი ეს ხელი მთლად სულ დაშავებული მქონდა. მთლად დაშავებული. არ ვჯდებოდი მე მანქანაში არაფრით ვეწინააღმდეგებოდი. ორი პიროვნება მიყურებდა, რომლის სახელსა და გვარს არ გავამხელ პრეზიდენტის ნახვამდე, იმიტომ რომ ამათ ვიცი რომ დააშინებენ. აი როცა პრეზიდენტს ვნახავ, იმ პიროვნებებს ვამხელმე, გადააყენეს ეს მანქანა, გააჩერეს, რო არ ჩამომსვეს და არც სახში არ წამოვიდნენ, აი ოსახში ამ მდგომარეობაში ვერ მიგიყვანთო, დაწყნარდით და ისევ, რა უნდა დამაწყნაროს მეთქი მეუთხარი. ერთადერთი იმედი მქონდა რომ სიმართლისთვის მიმეღწია და ესეც დამაკარგინეთ მეთქი და ავტირდი უფრო მეტად და მიმახეთქებინეს თავი. და მე უკვე გონი დავკარგე, ერთი თქვეს რომ სასტრაფოს დაუძახოთო და როგორ აღმოუჩნდი კაჭრეთის საავადმყოფოში. რანაირად თურმე მკვდარი მიმიტანეს, როგორც ექიმები ამბობენ, ვერაფერი ვერ გავიგე. როგორც ლამზირა ყორჩიშვილი ამბობს, მელანის სკოლის ეზოში ატეხილი აურზაურის თვითმხილველი სოფელ ჩალაუბნის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულიც იყო, მაგრამ მის დასახმარებლად არ მისულა. გავიგე ჩოჩქოლი იყო და ალბათ 10-15 წუთის შემდეგ სოფელ მელანელებისგან გავიგე, რომ იყო ეს პიროვნება იყო სოფელ ჩალაუბანში მაცხოვრებელი. ლამზირა ყორჩიშვილი რასაც არ ვიცი მე ის რას სახს, მაგრამ აი რაც მე მოგახსენეთ, ეს არის სრული სიმართლე. აი რომ დამენახა იმ პერიოდში აუცილებლად თუ შევატყობდი რომ ის იჩაგრებოდა, აუცილებლად რაღაც ყოველს ვიხმარებდი. მე არ დამენახი, არ გამიგია. კი, მაგრამ 15 წუთის მერე ხომ გაიგეთ, რომ თქვენი თანასწორელი გაიყვანეს და რატო არ დაინტერესდით, თუნდაც ერთი დღის მერე რა მოხდა? როგორ არ დაინტერესდი? იმის შემდეგ. არაფერი გაიყვანეს უცხო პიროვნება, როგორც თვითონ ქალბატონი ლამზირამოს. არ ვიცი. და როგორ აღმოჩნდა ის საავადმყოფოში? ეკო გაარკვიეთ. ვერ გეტყვით. ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა თუ რა ეწერა იმ წერილში, რომელიც პრეზიდენტისთვის იყო განკუთვნილი. ლამზირა ყორჩიშვილმა ნება დაგვთო მას გავცნობოდით. 4 გვერდიან წერილში ყოფილი მასწავლებელი ჩალაუბნის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელს ლალი კუდაშვილს უმიზეზოდ სამსახურიდან გაშვებაში ადანაშაულებს და პრეზიდენტს თხოვს, რომ სკოლაში დაწყებითი კლასის პედაგოგად კვლავ დააბრუნოს. ჩვენ ჩალაუბნის საჯარო სკოლის დირექტორთან შეხვედრა ვცადეთ. ადგილზე მისულებს ლალი კუდაშვილი სკოლაში არ დაგვხვდა. ამიტომ ვაზობთ სატელეფონო საუბარს. 5 დღით ადრე ვაცნობეთ, როდესაც აღარ ვაპირებთ ხელშეკრულების დადებას, ვაცნობეთ ქალბატონ ლამზირას. ეს და თვითონ აღარ დადიოდა, არ გაგვიშვია ნამდვილად. ვერაფრით ვერ შევაგუეთ, როდესაც უხარით, რომ სასწავლებელი აღარ იქნებოდა და ავიღალე შეურაცხყოფით ლანცვით, გავაფორმეთ აქტი, ვერ გავაჩერეთ, მეორედ გავაფორმეთ ვერა. ეხმეტებოდი იმაზე მე ხელფას მოგცვით, ვიდრე სასწავლებლობისაც ჰქონდათ მეთქი საათების ნივეთი, არა. ვერ გავაჩერეთ, რა უნდა და ვერ გავიგე და აღარ გავაფორმეთ ხელშეკრულება. რატომ გაყენებთ შეურაცხყოფას? მიზეზი რა იყო? სასწავლებლად და დირექტორად ვინმე ვიბადებით, რომ მთელი ცხოვრება ვიყოთ? რას გულისხმობს ქალბატონ ლალი? აი, მისაბენგონი მიხვდებით, რასაც გულისხმობ, რომ სასწავლებლობიდან გავანთავისუფლეთ და ამიტომ. ვერასრულებდა ქალბატონ ლალი ლამზირა ეს ჩემი კანონიერი უფლება იყო, კანონით მას მონიჭებული უფლება, როდესაც მიხვდა დირექტორი, შეუძლია თავის მოადგილეების შეცვალოს. მე მქონდა ეს კანონით მონიჭებული უფლება. ამიტომ გამოვიყენე.
ის ქალბატონი თქვენ გადანაშაულებს კიდევ ერთ რაღაცაში ქალბატონლალი, რომ შესაძლოა მისი გატაცების ამბავი თქვენ გიკავშირდებოდეთ. როგორ გეკადრება? მე ვიყავი იქ, მაგრამ მე მსგავსი ფაქტი არ მინახია. არ დაგინახავთ როგორ? არა. ინციდენტთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. შინაგან საქმეთა გურჯაანის სამმართველოში მომხდარზე გამოძიების დასრულებამდე ვრცელ კომენტარს არ აკეთებენ. მანამდე კი ლამზირა ყორჩიშვილი პრეზიდენტთან შეხვედრას კვლავ ითხოვს. ჩემი უდიდესი თხოვნა არის, რომ პრეზიდენტს შემახვედროთ. მე არავის იმედი აღარ მაქვს, მხოლოდ იმის იმედი მაქვს, რომ ის მიმაღწევინებს სიმართლეს.